ომშიმოყოფი ქვეყნის მთავრობა დასავლეთს მოუწოდებს სანქციები ბიზნესა ივანიშვილს დაუწესდეს. საერთაშორისო გამჭirrვალობა საქართველოს მIERივანიშვილის რუსულ კავშირებზე გავრცელებულ ინფორმაციას უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მრჩეველი მიხაილო პოდოლიაკი ტვიტერის საშუალებით ეხმაურება. პოდოლიაკის თქმით საერთაშორისო გამჭirrვალობა საქართველოს მოაჩვენა რომ საქართველოს მთავრობამ რუსეთის ძინეაღდ სანქციების დაწესებაზე უარი ივანიშვილის რუსული ბიზნესის გამოთქვა. საერთაშორისო გამჭirrვალობა საქართველო მაჩვენა თუ რატომ თქვა უარი საქართველოს მთავრობამ რუსეთის წინააღმდეგ რაიმე სანქციების განხილვაზე? რა თქმა უნდა, ადგილობრივი ოლიგარქის ივანიშვილის რუსული ბიზნესის გამო დავით არახამია მის წინააღმდეგ მკაცრი სანქციების დაწესებას გვთავაზობს. ყველა პრორუს ოლიგარქს დეოლიგარქიზაციაა იმუქრება. 25 აპრილს გავრცელდა აუდიო ჩანაწერები, რომელშიც საბარაუდოდ ბიზინა ივანიშვილი სანქცირებულ რუს ოლიგარქს ვლადიმერ ეპტუშენკოვის ესაუბრება. ჩანაწერში საბარაუდოდ ეპტუშენკოვი ივანიჩილ სანქციების გვერდის ავლით მოქმედებას თქოს. საუბარში ახსენებენ სანქცირებული რუსი ოლიგარქის კომპანიის ვიცე-პრეზიდენტის ალი უზდენოვის ვიზიტ საქართველოში. ჩანაწერის გავრცელების შემდეგ უკრაინის უმაღლესი რადას ფრაქცია, ხალხის მსახურის თამჯდომარემ დავით араხამიამ ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებულ შტატების მოუწოდა ბიზინა ივანიშვილსა და მის бизнес აქტივობებში სანქციების დაწესება განიხილონ 27 აპრილს საერთაშორისო გამჭirrვალობა საართველოს გამოაქვეყნა ინფორმაცია რომ ბიძინა ივანიშვილი ოფშორული კომპანიის საშუალებით რუსეთში სულ ცოტა ერთ კომპანიას ფლობს როგორც ორგანიზაციის თამჯდომარემ ეკა გიგაურმა განაცხადა ივანიშვილი 2012 19 წლებში მინიმუმ 10 კომპანიას ფლობდა რუსეთში და მისი განცხადებები თითქოს რუსეთში 2012 წლის შემდეგ ბიზნეს ინტერესები არ ქონდა არასწორი და ტყუილი იყო